წყალტუბოში თავისუფალი დემოკრატების ეწოლაზე საუბრობენ, როგორც დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადეს შვალედურ არჩევნებში პარტიის დეპუტატობის კანდიდატ ივანე როყვა საარჩევნო უბნის კოორდინატორს უცნობმა პირმა დაურეკა და თავისუფალი დემოკრატების დატოვება მოსთხოვა. პარტიის წევრები აპირებენ, რომ სამართალდამცავ უწყებებს მიმართონ, რადგან მათი თქმით ეს ეწოლის პირველი შემთხვევა არ არის. ჩვენს კოორდინატორზე ართანილი ედი ბერიძეზე გუშინ დილით განხორციელდა სატელეფონო ზარი, საიდანაც მოითხოვდნენ, რომ შეეწყვიტა ყველანაირი კავშირი თავისუფალ დემოკრატებთან თანამშრომლობა მათ შორის, თორემ მის მასზე და მის ოჯახის წევრებზე განხორციელდებოდა არასასიამოვნო ფაქტები. შემდეგ, როგორც ჩვენ გავიგეთ, ავთანდილ ედიბერიძის სიძის ძმა არის სასჯელ აღსრულებითი დეპარტამენტის თანამშრომელი, გააფრთხილეს მის შესახებაც და აქვე მინდა აღნიშნო, რომ მას აქვს სასურსათო მაღაზია, სადაც დაემუქრნენ, რომ მაღაზიას დაუკეტავდნენ, ან რაღაც ისე ფაქტს აღმოუჩენდნენ, რომელიც მისთვის არასასიამოვნო იქნებოდა. აშკარად გრძნობს მთავრობა, რომ ეს არჩევნები წაგებულია, ჩვენ ვიგებთ არჩევნებს, აუცილებლად გავიმარჯვეთ. აი ეს არის ეწოლა, უნდა განხორციელდეს ვიღაცაზე, რომ ეს პროცესი შეჩერდეს, ჩვენი გამარჯვების პროცესი შეჩერდეს. ჩვენ გავიმარჯვებთ აუცილებლად. მთელი ჩემი გუნდის საყურადღებო თუ ამბობ, ვერავინ ვერ გაბედავს ვერავისეს ეწოლას. აუცილებლად ყველა ნებისმიერი დეტალი გამოძიებული იქნება, ნებისმიერი დეტალი დაშლილი იქნება ან ჩვენგან, ან სამართალდამცავი ორგანოებიდან.